კიდევ ერთი ახალი წელიწადი. რა მივულოცოთ ჩვენ თავს ქართველნო? ნუ თუ ისევ ძველებურად თავი უნდა დაგიკრათ და მოგახსენოთ. შემოვდგი ფეხი, გწყალობდეთ ღმერთი. სულ წყალობა ღვთისა და წყალობა ღვთისა. ერთხელ ჩვენ თვითონაც თითი გავძრათ. ერთხელ ჩვენ თვითონაც მივდგეთ, მოვდგეთ. წყალობა ღვთისა კარგია, მაგრამ რა ჰქმნას მარტო წყალობამ თუ ღვთის მიერ ნაწყალობებს თავად ადამიანი არ არწყავს, არ ასხლავს, არ აღფურჩქნის, არა უვლის, არ აღპატრონობს. ღმერთმა რაც წყალობა იყო უკვე მოიღო ჩვენზე. დანარჩენი თქვენ იცით და თქვენმა კაცობამაო. და რა კაცობა გამოვიჩინეთ? რა გითხრათ? რით გაგახაროთ? წავიდა ის დრო, დაჩლუნგდა ხმალი, გაუქმდა ვაჟკაცობა. ახლა ხმალი თაროზე უნდა შევდოთ, აღარაფრის მაქნისია. ახლა ან ადლი უნდა გვეჭიროს ხელში, ან ჩარხი ქარხისა, ან მავთულები მანქანისა. ახლა ვაჟკაცობა იმისა კი არ უნდა, რომ სისხლს აღღვრიდეს. ვაჟკაცობა უნდა შრომისა, რომ ოფლი ხვაროს. ხმლიანმა მტერმა ვერ წაგვართვა, ვერ დაგვათმობინა ჩვენი ქვეყანა. ხმლიანს მტერს გავუძელით, საქოლავი არავის ავაგდებინეთ. ხმლით მოსულმა ვერა დაგვაკლო რა. აი შრომითა და გარჯით, ცოდნითა და ხერხით მოსული კი გაგუჟლეტს, გაგვსრისავს. სახსენებელი ქართველისა ამოიკვეთება და ჩვენს მშვენიერ ქვეყანას როგორც უპატრონო საყდარს სხვანი დაეპატრონებიან. შრომასა და გარჯას, ცოდნასა და ხერხს ვერავინ აღუდგება წინ თუ შრომა და გარჯა, ცოდნა და ხერხი წინ არ დავუყენეთ, წინ არ შევაგებეთ, წინ არ შევახვედრეთ. ვართ კი ყოველივე ამისთვის მზად, ან გვესმის კი ყოველივე ეს? ვიცით და ვემზადებით? არ ვიცით რანი ვყოფილვართ. არ ვხედავთ რანი ვართ. ვერც გამოგვისახია რანი ვიქნებით. თვალებზე ხელი აგვიფარებია და ყურებში ბამბა გვაქვს დაცული. არც არაფერს ვხედავთ, არც არაფერი გვესმის. უზარმაზარი თხრილია ჩვენ ქართველების წინ. ამ თხრილის პირას ვდგავართ და უღუნ და ვბზუით. მე ვარ და ჩემი ნაბადიო და ამ ბზუილიდამ არა გამოდის რა. იქნება იმიტომ, რომ ყველა ბუზი კი ბზუის, მაგრამ ფუტკართან ყველას ტყუის. ახალო წელიწადო, თუ რამ შეგიძლიან თვალი აგვიხილე, ყურებიდან ბამბა გამოგვაცალე, იმ ფუტკრისაგან გვასწავლე დროთა შესაფერი სამამაცნო ზნენია, რომ ჩვენმა შემდეგმა მაინც აღარ ასთქვას. რა გითხრათ?.